მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. Პირველად ვარ ამ წელს თქვენთან. Მინდა გისურვოთ წარმატებები, მინდა გისურვოთ საუკეთესო წელი, მშვიდობა, პროფესიული წინსვლა, წარმატებები და რა ვიცი, ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი ის რა ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ წავიდეთ წინ და უკეთესი ქვეყანა გქონდეს. Მოგესალმებით და ყველაფერთა უკავშირდება ყოველ პარტია ფორუმს. Კერძოდ შეარჩია თუ არა ფორუმმა და პოლიტიკური პარტნიორი, ისთან ერთადაც ვფიქრობთ, რომ გამოყოფთ მომავალ. ჩვენ დაახლოებით გჭირდება კიდევ ერთი თვე იმისთვის, რომ საზოგადოებას კონდეს ინფორმაცია, ვისთან ერთად როგორ და რა ფორმატში გავაგრძელებთ პოლიტიკურ აქტიურობას. Რასაკვირველია, ფორუმი ემზადება იმისთვის, რომ ახალი პოლიტიკური მოცემულობა იყოს, მას აქვს გარკვეული კონსულტაციები და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებით კონსულტაციების რეჟიმში და ვინაიდან ეს არ არის დასრულებული, მე არ მაქვს უფლება ვისაუბრო უფრო კონკრეტულად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ერთ თვეში, სავარაუდოდ თებერვლის ბოლომდე, თქვენთვის ცნობილი გახდება, როგორ ვაპირებთ, ვინ წარმოგვიდგენია პარტნიორება და როგორი იქნება ის ახალი მოცემულობა, რომელსაც შევქმნით ჩვენს პარტნიორებთან ერთად. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ დღევანდელ რეალობას და მოცემულობას, როდესაც არსებობს ორპოლუსიანი პოლიტიკა, სადაც ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა არიან პრაქტიკულად თქვათ პოლიტიკურ ავანსცენაზე და ორივე პოლიტიკური ძალა იბრძვის მხოლოდ გადარჩენისთვის, ქართულ რეალობას ზოგადად სჭირდება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და ბევრად უფრო აზრიანი პოლიტიკა, ვიდრე მიმდინარეობს ახლა. ახლა მიმდინარეობს ბრძოლა პოზიციების დაკავებისთვის და პოზიციების შენარჩუნებისთვის ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. თუ კიდევ იმასაც არ დავამატებთ, რომ ნაციონალურ მოძრაობაში განვითარებულმა პროცესებმა საბოლოოდ დაასამარა ეს პარტია. ამიტომ დღეს, როგორც არასდროს, გაჩნდა იმის აუცილებლობა, რომ ახალი მოცემულობა და რეალობა შეიქმნას პოლიტიკურ სივრცეში. ჩვენ მემზადებით ამისთვის. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ერთი თვე თებერვლის ბოლომდე, უფრო რომ დავაზუსტოთ, არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ შევაჯეროთ ერთმანეთთან პოზიციები და უკვე საზოგადოებისთვის ცნობილი გახდეს, რას და როგორ ვაპირებთ. ეს არ იქნება პარტიების გაერთიანება, ეს არ იქნება კოალიციური ფორმატი. უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ვიყავით კახა შარტავა იყო ადამიანი, რომელმაც არჩევნების დასრულებიდან რამდენიმე დღეში დაანონსა, რომ ჩვენ დავიწყებდით ახალი პოლიტიკური გაერთიანებისთვის, თვისობრივად ახალი პოლიტიკური გაერთიანებისთვის აქტიურ მუშაობას, რომელიც დაფუძნებული იქნება პერსონებზე, დიდი პოლიტიკური გამოცდილების და დიდი რესურსის და კაპიტალის ადამიანებზე და არა ვთქვათ პარტიული ნიშნით ჩერჩეულ ადამიანებზე. ჩვენ აქ ველოდებით, რომ და ალბათ საზოგადოებისთვისაც გახდება ცნობილი, ჩვენ ველოდებით, რომ აქ იქნებიან არა მხოლოდ დიდი პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანები, არამედ ის ადამიანები, ვინც აქტიურად მონაწილეობენ საზოგადოებაში. საზოგადოებრივად აქტიური ადამიანები იყვნენ და პრაქტიკულად იქნებიან ახალი სახეები. თქვენ ახსენეთ ნაციონალურ მოძრაობას. შესაბამისად, ის პროცესები, რასაც ამიმდინარეობს, გაყოფის პროცესი, იგივე საპარლამენტო მიმართულებით და იგივე საკრებულოს მიმართულებით, იმიტომ რომ ერთი ჩაწერა განკეთებულია საკრებულოში და მოუკიდებელ დეპუტატად იქნება წარმოქმნილი ეს პროცესები, რომ შეარჩიეს. Процессები არის ლოგიკური და ეს იყო მოსალოდნელი. მე ვამბობდი და ახლა კიდე უფრო გამიყარდა და არა მხოლოდ მე გამიყარდა აზრი, არამედ საზოგადოებისთვის ალბათ კარგად არის ცნობილი, რომ არჩევნები, რომელიც ჩატარდა გასული წლის ოქტომბერში, პრაქტიკულად ზუსტად ისე იყო შედეგების მიხედვით და ზუსტად ისეთ შედეგები დადგა, როგორც აწყობდა ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ქართული ოცნება მიიღებდა საკონსტიტუციო უმრავლესობას, ხოლო მათი გათვლის მიხედვით მთავარი ოპოზიციური ძალა იქნებოდა ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ამ ორივე პარტიას ძალიან სჭირდებათ ერთმანეთი, იმიტომ რომ ისინი ძალიან გვანან ერთმანეთს. ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ემსგავსება ქართული ოცნება. მე არ ურჩევდი, რა თქმა უნდა, იმზიცია როს რომელიც ზითაც მივიან, მაგრამ ეს მათი არჩევანის ამბავია და მათი პოლიტიკური გემოვნების, გამოცდილების და რესურსის. ის, რომ საჩუქრად
არ მიიღებდნენ არჩევნებში გამარჯვებას ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ქართული ოცნებისგან და იმ სისტემისგან, რომელმაც პრაქტიკულად ეს არჩევნები ჩაატარა, ჩემთვის იყო აბსოლუტურად გასაგები ნათელი და მკაფიო და ის პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს ნაციონალურ მოძრაობაში, ანუ დაყოფის პროცესი, დაყავი და იბატონის პრინციპით აბსოლუტურად გასაგები იყო. მე ვულოცა ბიძინა ივანიშვილს, რომ მან მოახერხა. Და კარგია რომ ეს ასეა, იმიტომ რომ კანონზომიერია ზოგადად ის რაც არ უნდა არსებობდეს, რომელიც არის პრობლემა და რეალურად ზედმეტი პოლიტიკური სივრცისთვის ის უნდა ჩამოიშალოს ერთხელ და სამუდამოდ და ჩვენ ახლა ამ პროცესის მომწრეები ვართ, რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან წარმატებულად და თანმიმდევრულად მიექანება წარსულისკენ და პოლიტიკური სასაფლაოსკენ, რამდენადაც არ უნდა გაიყონ, როგორც არ უნდა იბრძოლონ, ევროპული საქართველოს პრეტენზია ექნება თუ როგორი პრეტენზიაც, ეს დაახლოებით ისეთივე ამბავია ჩვენი დემოკრატიით, რომ უნდა გაგვეოცებია მსოფლიო და დანარჩენი სამყარო. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ სიტუაციაში რთულია ახლა ვიფიქროთ ვის რა დარჩება და როგორ, ორივე შემთხვევაში ორივე ფრთა არის წაგებული, ორივე შემთხვევაში ქართული ოცნების მიზანი არის მიღწეული, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის ეს იქნება ის ბოლო 4 წელი, როდესაც მათ საერთოდ პრეტენზია აქვთ იმის, რომ იყვნენ ოპოზიციაში. დანარჩენი პროცესები გამოჩდება, მე ველოდები, რაც ძალიან სამწუხაროა და არ არის სასიამოვნო, მაგრამ მე ველოდები, რომ უკვე ეს დანარჩენი პერიოდი იქნება ურთიერთწამოძახების და კომპრომატების პერიოდი, და ეს კომპრომატები ძალიან ბევრი არის ერთმანეთის მიმართ ნაციონალურ მოძრაობაში. თან თუ იმასაც გავითვალისწინებთ, ძალები როგორ გადანაწილდა, საკმაოდ საინტერესო პროცესები გველოდება წინ. რაც შეეხება იმას, ვის რა დარჩება და როგორ, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა პოლიტიკურ არითმეტიკას და რიცხოვნობას, ვინ რამდენი იქნება, გნებავთ საკრებულოში და გნებავთ პარლამენტში, არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ფაქტი არის ის, რომ პარტია, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ოპოზიციური ძალა, ეს ასე არ არის, თუმცა ჩემთვის ეს ასეც არც იყო, არასოდეს ის იყო დანაშაულებრივი ორგანიზაცია, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ შენარჩუნებულიყო რეჟიმი, რომლის სათავეშიც იდგა ასევე სისხლიანი და ავტორიტარი მიხეილ სააკაშვილი. ამ ადამიანებს, რომლებიც ახლა ბაქრაძე, უგულავა, ბოკერიას ფრთას წარმოადგენენ, შესაძლოა უნდა გაექცნენ საკუთარ წარსულს და ამით ჩამოირეცხონ ის პოლიტიკური ვალდებულებები და პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელიც აქვს ამ ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ ეს ასე არ ხდება. ვინაიდან როდესაც შენ ხდებია ამათონ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, იმის მიუხედავად შენ კონკრეტულად იღებდი თუ არა რაიმე დანაშაულში მონაწილეობას, ამის მიუხედავად შენ გაქვს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ეს პოლიტიკური პასუხისმგებლობა პირველ რიგში უნდა ატარო და პირველ რიგში აუცილებლად უნდა აგო პასუხი პოლიტიკურად. შესაბამისად ეს ადამიანები ამას ვერ გაექცევენ. წინ საინტერესო პროცესებია ველოდები მიხეილ სააკაშვილის ნაბიჯს. ჯერჯერობით არის 1-0 ბიძინა ივანიშვილის სასარგებლოდ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. საკონსტიტუციო კომისიაზეც კითხვა ხალხი იწურება, ანუ ხალხის ხელმომადგენლობის წინადადებების წარდგენის თქვენ ამონაწილეობს მართალია? არაფერს არ ველოდები, დრო არის ძალიან ცოტა, მათ მოუწევთ, საუკეთესო შემთხვევაში მათ მოუწევთ ვადის გააგრძელება, ვინაიდან დაანონსებული არის 30 აპრილი და დაახლოებით 3 თვე არის დარჩენილი იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი წარმოადგინონ, ანუ როგორ იცვლება და ძირითადად რა მიმართულებით შედის ცვლილებები. მე ფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ცოტა დრო, ვინაიდან ქვეყნის მთავარ კანონს ცოტა უფრო მეტი და უფრო ღრმა მუშაობა სჭირდება. არაფერს არ ველოდები, გარდა იმისა, რომ ალბათ იქნება კიდევ უფრო მეტი შეტევა პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ. ალბათ საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით შეეცდებიან, რომ ერთხელ და სამუდამოდ დააკანონონ, რომ ქვეყანაში არ ჩატარდეს მაჟორიტარული სისტემის გარდა სხვა სისტემით არჩევნები, იმიტომ რომ სხვა სისტემაში ისინი ვერ მოიგებენ, მით უმეტეს საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ მიიღებენ და როგორ ჩანს ამ პოლიტიკურ ძალას კიდევ დიდხანს უნდა იყოს ხელისუფლების სათავეში. აქვე შევახსენებ მათ, რომ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური გუნდიც ფიქრობდა, რომ დაახლოებით 30 წელი უნდა ყოფილიყო ხელისუფლებაში, მაგრამ ეს ასე არ გამოვიდა. ადამიანები ვერ ქმნიან კანონზომიერებებს და პოლიტიკურ მოცემულობებს, ზოგადად ცოტა სხვანაირად იქნება ხოლმე. თუმცა მე დაველოდები, მაინც ეყოფათ თუ არა მათ შესაბამისი კომპეტენცია, იქ არიან ჩართულები
Dergis ekspertleri tüm usmenin ama adamiyenebs albat ნაკლებად მკივნეული იქნება საკონსტიტუციო ცვლილებები. ხა ქართული ოცნების პირობებში მაშინ როდესაც მათ ექნება პოლიტიკური დავალება როგორი უნდა იყოს კონსტიტუცია, მე ეჭვმეპარება რომ ეს იყოს დემოკრატიულ პრინციპებზე აგებული ცვლილებები. Კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჯერ კიდევ 2010 წელს როდესაც მიხეილ სააკაშვილის უმრავლესობის მიერ მოხდა ინიცირება საკონსტიტუციო ცვლილებების, ეს იყო ცუდი და ქართული ჩვენი კონსტიტუცია რა თქმა უნდა საჭიროებს გადახედვას. აქ თასახეთ ვამბობ რომ ბევრი ისეთი მუხლი არის რომელიც ძალიან ბუნდოვანია და აუცილებლად საჭიროებს რომ ის იყოს კაფიო და ყველასთვის გასაგები, მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას რომ მაშინ ერთ კაცზე მორგებული ან ერთ პოლიტიკურ ძალაზე მორგებული კონსტიტუცია ახლა მეორე კაცს ან მეორე პოლიტიკურ ძალას უნდა მოერგოს. ნახოთ როგორ იქნება. მე არ ვიცი, არ ვარ ჩახედული ვის რა წინანდადებები აქვს ამ დრომდე. ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია ამის შესახებ ჯერჯერობით ჩვენ არ აქვს. დავაკვირდებით ჩვენი მთავარი, ხო ჩვენ რასაც გავაკეთებთ, ჩვენ გეტყვით იმას რომ ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი არის როგორი იქნება საარჩევნო კოდექსი ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად საარჩევნო სისტემა და ზოგადად საარჩევნო კანონმდებლობა. ახლა შესაძლოა ხელისუფლება შეეცადოს რომ ყველაფერი გაიტანოს ისე როგორც უნდათ, მაგრამ ჩვენ გვექნება ჩვენი ვარიანტი და ჩვენი შეთავაზებები როგორი უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში მართველობის სისტემაც და როგორი უნდა იყოს საარჩევნო კანონმდებლობა. გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება ქართული ოცნების პოზიციას და პოლიტიკურ დავალებას, კიდევ ერთხელ ვამბობ, ვინაიდან მათ აქვთ 17 მანდატი, რაც ნიშნავს იმას, რომ 17 მანდატის შემთხვევაში ყველა რეგულაცია, ყველა ცვლილება, ყველა ახალი ვარიანტი გავა ისე, როგორც აწყობს ან ერთ კაცს, და ამ შემთხვევაში გულისხმობ ბიძინა ივანიშვილს, ან ერთ პოლიტიკურ ძალას, იქაც იმ პოლიტიკურ ძალაშიც რამდენიმე პოლიტიკური ლიდერია მხოლოდ, დანარჩენები უბრალოდ გააფორმებენ ამ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება მიღებული. მე იმედს ვიტოვებ, რომ დარგის ექსპერტები, ანუ ვინც არიან ჩართულები ამ კომისიაში, პასუხისმგებლობით მოეკიდებიან ამ ამბავს, ანუ მხოლოდ წინადადებების წარდგენით და კომპეტენტური წინადადებების წარდგენით ან მსჯელობით კი არ იქნებიან დაკავებული, არამედ თუ იქნება გარკვეული აუცილებლობა იმის, რომ ამა თუ საკითხთან დაკავშირებით ფართო საზოგადოებას ინფორმირება მოახდინონ, ეს იქნება აუცილებელი, კიდევ ერთხელ ვამბობ, აუცილებელი საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე, ვინაიდან კონსტიტუცია არის თითოეული საქართველოს მოქალაქის მთავარი კანონი და შესაბამისად ადამიანებს, რომლებიც იმუშავებენ კონსტიტუციაზე, აქვთ პირდაპირი ვალდებულება, რომ თუნდაც ის, რაც მოხდება, ვთქვათ, კულისებს მიღმა, პოლიტიკურ კულისებს მიღმა, და ისინი ფიქრობენ, რომ საზოგადოება მას უნდა იცოდნენ, ამის შესახებ, რა თქმა უნდა, უნდა უთხრან საზოგადოებას, რომ თუ ვთქვათ, მათ დახმარება სჭირდებათ საზოგადოების, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს ასე. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ კიდევ ერთხელ ერთ პოლიტიკურ ძალაზე მორგებულ და გადაწერილ კონსტიტუციას და უნდა დავამთავროთ ჩვენ გადაწერილი კონსტიტუციების დრო და ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოვახდინოთ როგორღაც რომ კონდეს კონსტიტუცია, რომელიც შეეფერება 21 საუკუნის დემოკრატიულ ქვეყანას, სადაც ის ძირითადი ღირებულებები იქნება დაცული, რომ და ფუნდამენტური ღირებულებები, რომელზეც უნდა იდგეს ყველა ნორმალური ქვეყანა. ოთხი არასაპარლამენტო პარტია დაექვემდებარა. ეს არის როგორც თავისუფალი დემოკრატები, ლეიბორისტული პარტია, ბაატა ბურჭულაძე და ნინო ბურჯანაძე, ამ ადამიანებმა, ამ პარტიებმა, ამ სუბიექტებმა მერამდენთაც ისე წარადგინეს თავთავიანთი კანდიდატები, იმაც ვიტოვებ, რომ ისინი აქტიურად იმუშავებენ და მხოლოდ ტრიბუნისთვის არ გამოიყენებენ ამ კომისიას, რომ ვთქვათ, მხოლოდ მათი პოზიციების დაფიქსირება მოხდეს და ვთქვათ, საზოგადოება იყოს ბევრად უფრო კარგად და აქტიურად ჩართული. სხვათა შორის, საკონსტიტუციო ცვლილებებზე გამახსენდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის კიდევ საკონსტიტუციო სასამართლოც, რომელიც თქვენ იცით, რომ უნდა დააკომპლექტოს ახლა უმრავლესობამ კიდევ ერთი წევრით, მოსამართლით. მე იმედს ვიტოვებ, რომ შესაბამისი კანდიდატურა იქნება შერჩეული. მე რამდენადაც ვიცი, საუბარი არის მანანა კობახიძეზე. მე ერთი რამ ვიცი ზუსტად, რომ ის
გამოცდილი იურისტია, შესაბამისად ხეს მას ექნება დამოკიდებული. Իմեծ ვიტყობ, რომ უმრავლესობა მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას, რომ შემთხვევაში ხომარი ხდება ისე, რომ მონაკვეთზე ასევე წარმოადგენს მხარეს და რამდენად სწორია ამ კითხვაში. ამიტომ გავამახვილე ყურადღება, რომ ის არის კარგი იურისტი, სხვა დანარჩენი უკვე ხარ როგორ იქნება გადაწყვეტილება მიღებული, დამოკიდებულია იმ ადამიანებზე, ვინც პულზე ხელი უნდა დააჭიროს. ეხლა ჩვენ გაგვიჭირდება ის თქმა, რომ რომელი კანდიდატი ჯობია. რა თქმა უნდა, ყოველთვის ჯობია, რომ აპოლიტიკური ადამიანი იყოს და ნეიტრალური პიროვნება იყოს და ძირითადი მახასიათებელი იყოს არათქოს პოლიტიკური ნიშანი, არამედ ის გამოცდილება და პროფესიონალური უნარჩვები, რომელიც უნდა ახასიათებდეს ძალიან მაღალ ხარისხში მოსამართლეს, იმიტომ რომ მან საკონსტიტუციო სასამართლო ამ ქვეყანაში საკონსტიტუციო ისეთი კანონები უნდა ისე უნდა წარიმართო საკონსტიტუციო სასამართლო საქმიანობა, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ასეთ დროს მაღალი პროფესიონალიზმი. შესაბამისად, მე არ ვიცი ხა, თვითონ მე არაფერი საპრეტენზიო არ მაქვს ქალბატონ მანანასთან მის პროფესიულ უნარჩვევებთან, მაგრამ ზოგადად უმჯობესია ყოველთვის, რომ მოსამართლე იყოს ნეიტრალური. სამწუხარო ის არის, რომ როდესაც ჩვენ ვაცხადებით, რომ სასამართლოში დაწყებული არის რთული პროცესი, ეს გამართლდა, იმიტომ რომ როგორც საერთო სასამართლოების, ისე საკონსტიტუციო სასამართლოების დონეზე სასამართლო არის პოლიტიზირებული და რა სამწუხაროა და ძალიან წუხარო, ჩემ ქვეყანაში მესამე ხელისუფლებას, მესამე ხელისუფლების სახე იყო პოშტოში ამ დრომდე და რჩება ლევან მოროსიძე, რომელიც იყო, ვიცით, რითიც არის მისი ბიოგრაფია დამძიმებული. და ზოგადად ძალიან სამწუხაროა, როდესაც ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ძალიან ბევრი და მძიმე გამოცდილება გვაქვს სასამართლოს მიმართულებით, საზოგადოების პროტესტ ყურადღებას არ აქცევს ხელისუფლება. იმეც ვიტყობ, რომ საზოგადოების პროტესტი კიდევ უფრო ხმამაღალი იქნება და ასევე იმეც ვიტყობ, რომ ხელისუფლება იძულებული გახდება ხალხს მოუსმინოს და საზოგადოებას, იმიტომ რომ არ შეიძლება მარტო ერთ კაცს უსმენდე, ხალხს უნდა უსმენდე.